ერთჯერად 2015 მონაწილეები დახურვის სასემოციო რემონტზე დაწყობილია. სწავლების ხელმძღვანელი პოლკოვნიკი ომიაძე. გამარჯობა ბატონებო. თავისუფლად. Ladies and gentlemen. Safe trip to home, wherever you go. Thank you, მადლობა. Of obligation that we have. It was the Jail Spirit 2015 is very important training exercise where on the ground the Georgian, the Marines of United States European Command, our success is because of you, and thank them. Very good training exercise. This exercise მე ნამდვილად ამაყი ვარ დღევანდელი დღით. ჩვენ ნამდვილად წარმატებული სწავლება გქონდა მადგენლებს. მე მაქვს იმის იმედი, რომ ესეთი თანამშრომლობა, რომელიც ერთიანი ფასო It was well prepared, organized. კმაყოფილი ვარ ბრიგადის პირადი შემადგენლობით, როგორც შტაბით, ასევე 42 მექანიზირებული ბატალიონის პირადი შემადგენლობით. თავი გაართვეს ნამდვილად წარმატებულად, მიიღეს დიდი გამოცდილება, როგორც საშტაბო სწავლებებში, ასევე ველზე პიროვნული ურთიერთობებიც ღრმავდება და მეგობრდებიან სამხედრო ოფიცრები, ჯარისკაცები. და ესაც მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ითქვას, რომ წარმატებულად ჩაიარა სწავლება. First of all, I'd like to express our Bulgarian greetings to you and all Georgian nation. მინდა ქართულ ხალხს გადმოგცეთ ბულგარელების მოკითხვა. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, სტუმართ მოყვარეობისთვის და შესაძლებლობისთვის მონაწილეობა მივიღოთ ამ ფართომასშტაბიან სწავლებაში Agile Spirit 2015-ში. ბულგარელი სამხედროები პირველად არიან ჩართული მსგავსი სახის სწავლებაში. ჩვენი მიზანია მოვახდინოთ ჩვენი შესაძლებლობების, უნარჩვევებისა და გამოცდილების დემონსტრირება. ეს სწავლება ძალიან პრიორიტეტულია ბულგარეთის შეიარაღებული ძალებისთვის. ჩვენ აქ აღმოვაჩინეთ შესანიშნავი, კარგად მომზადებული და ორგანიზებული არმია. ეს საქართველოს შეიარაღებული ძალებია. მათ საკუთარი შესაძლებლობები აჩვენეს საველე სწავლების დროს. ჩვენი ოცეული სწორედ ქართველების დაქვემდებარებაში იყო. ორივე ქვეყანამ კარგად ითანამშრომლა და მიზანი მიღწეულია. ჩვენმა სამხედროებმა სამეთაურო საშტაბო სწავლებაშიც მიიღეს მონაწილეობა. მივიღეთ კარგი გამოცდილება და ვნახეთ თუ როგორია ნამდვილი, კარგი ქართველი ოფიცერი, განათლებული და გამოცდილი. ერთმანეთს გავუზიარეთ გამოცდილება და ჩვენი ხედვა. ამ ყველაფერმა განაპირობა სწავლების წარმატება. It's been great working with him. სწავლებამ ძალიან კარგად ჩაიარა. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენი პარტნიორობა კიდევ უფრო გამტკიცდა როგორც საშტაბო, ასევე საველე სწავლების დროს. ძალიან სასიამოვნო იყო ქართველ სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად მუშაობა. გასულ წელთან შედარებით პროგრესი სახეზეა. წელს ნატოს წევრი ქვეყნებიც შემოგვიერთდნენ. ძალიან კმაყოფილი ვარ სწავლებით.